ამ საქმეზე განმარტება დღეს თავდაცვის მინისტრმაც გააკეთა. ლევან იზორიას თქმით, ორი წვეამდელი სხვებზე ძალადობის მიზეზი სახელფასო ბარათები გახდა. მინისტრი გამორიცხავს, რომ ძალადობასა და ფულის გამოძალვაში ოფიცრები მონაწილეობდნენ. ორმა წვეამდელმა სხვა წვეამდელებზე განახორციელა ფიზიკური ზეწოლა და ასევე ამ ფიზიკური ზეწოლის შედეგად სურდათ სახელფასო ბარათების მოპოვება. თანაც წვეამდელები, რომლებიც არიან დაკავებულები ამ ინციდენტის შემდეგ სულ რაღაც ორ დღეში ასრულებდნენ სავალდებულო სამსახურს ჯარში. როგორც კი ჩვენ ეს ინფორმაცია მივიღეთ, სულ რაღაც ერთ დღეში ჩავატარეთ პისიერად საგამოძიებო მოქმედებები და დავადგინეთ რეალურად რა მოხდა და შესაბამისად დროულად მოხდა იმ პირების დაკავება, ვისაც ამ დანაშაულის ჩადენაში მეუძღვის ბრალი. კატეგორიულად გამორიცხავ, ბევრი სპეკულაციები იყო, არავითარი მონაწილეობა ოფიცრებს არ ქონიათ, ეს მოხდა წვეამდელებს შორის.